მქონე ალბათ ყოველას გსმენია ტერმინი ბაქტერია და ძალაუნებურად პირველი რაც თავში აზრად მოგდის არის ის რომ ბაქტერია არის მიკრობი და პრინციპში თქვენ არ ხართ მარტო იდეაში საზოგადოების უმეტეს ნაწილს პირველი ასოციაცია რაც ბაქტერიის გაგონებაზე უჩნდება ეს არის ის რომ ბაქტერია არის მიკრობი და რომ ბაქტერია არის აუცილებლად ცუდი და პრინციპში ვერც გაგამტყუნებს ნამდვილად მართლაც ძალიან ბევრი ცუდ რაღაცას იწვევს ბაქტერია ისეთებს როგორც არის მაგალითად ტუბერკულოზი ასევე მაგალითად ლაიმის დაავადება ეს არის ბაქტერიული დაავადება და ზოგადად მთელი რიგი ბაქტერიული ინფექციებისა გამოწვეულია ბაქტერიების მიერ აქვე მინდა დავამატო რომ ინფექცია აუცილებლად არის აუცილებელი არის რომ იყოს მაინც და მაინც ბაქტერიის მიერ გამოწვეული რატომ ხალხსაც ინფექცია ესმის ყოველს გონიათ რომ მაინც და მაინც ბაქტერიულია არა და შეიძლება იყოს ვირუსით გამოწვეული ან სოკოთი გამოწვეული ან რაიმე სხვა მიკრობით და ძალაუნებურად რატომ თქვი ახლა ეს რომ აუცილებლად ყოველს გონია რატომღაც რადგანაც აქვს ინფექცია აუცილებლად ანტიბიოტიკი უნდა მიიღოს როდესაც ანტიბიოტიკი მხოლოდ ბაქტერიული ინფექციის დროს გამოიყენება მოკლედ ამ თემაზე ცოტა უფრო მოგვიანებით გავაგრძელებ საუბარს რატომ დავიწყე ამ ყოლაფერზე საუბარი იგივე ამ საზოგადოებაში გავრცელებული შეხედულების გამო რომ ბაქტერია აუცილებლად არის ცუდი ამ შეხედულებას ძალიან კარგად იყენებენ მაგათაც საპნის წარმოებული კომპანიები ესეთი კომერციული გათვლა არის თქვენ ალბათ შეამჩნევთ ძალიან ბევრი საპნის რეკლამასა თუ შეფუდვაზე რომ დიდი ასობით არის ნახსენები რომ აქვს ანტიბაქტერიული მოქმედება რაც როგორც უკვე ვახსენე გამოწვეულია საზოგადოებაში გავრცელებული ამ შეხედულებისგან რომ ბაქტერია აუცილებლად ცუდია ალბათ ახლა მივხვდით საიტკენ მიყავს ყველაფერი ამით იმის თქმა მინდა რომ ბაქტერია აუცილებლად ცუდი და ყოველთვის ცუდი არ არის ბევრი კარგი რაღაცას შეუძლია ბაქტერიამ რომ გაგვიკეთოს ჩვენ მაგალითად ალბათ იოგურტი ყოველას გიყვართ ყოველას თუ არა იმედი მაქვს რომ დიდ წილს მაინც და ჩვენ მაგალითად ბაქტერია რომ არ მოგვეთავსებინა რძეში პრინციპში ჩვენ არ ვათავსებთ მაგრამ ზოგადად ბაქტერია რომ არ მოხდეს რძეში და იქ არ წავიდეს ძემჟავად უღელს პროცესები ჩვენ ვერ მივიღებთ იოგურტს მაშასადამე იოგურტი გამოწვეულია ბაქტერიებით უბრალოდ იოგურტის მიღება გამოწვეულია ბაქტერიების ცხოველქმედებით იგივე მაწონი მაგალითად ზოგადად რძის ძალიან ბევრი პროდუქტი ალკოჰოლური სასმელებით მინდა გითხრათ რომ ბაქტერიების ცხოველქმედების შედეგია იგივე მაგალითად ღვინო ჩვენ ქვეყანაში ეს საკრალური სასმელია მოგეხსენებათ და ყველა ძალიან გვიყვარს უმეტესობას მაინც ზომიერად რა თქმა უნდა ესეც სპირტული დუღილის შედეგად წარმოიქმნება და სპირტულ დუღილს ბაქტერიები აწარმოებენ აგრეთვე ჩვენს ორგანიზმში იმაზე მეტი ბაქტერია ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია იგივე მაგალითად ნაწლავებში უთვალავი რაოდენობით არის ნაწლავის ჩხირი და ბევრი სხვა ბაქტერიები რომლებიც ჩვენს მომლელების პროცესში გვეხმარება ანუ ამით იმის თქმა მინდა რომ ბაქტერია ცალსახად ცუდი არ არის ის მაინც და მაინც პარაზიტად და მიკრობად არ გვივლინება ჩვენ ის ერთგვარი სიმბიოტია და ჩვენ ბაქტერიებთან ერთად სიმბიოში ვცხოვრობთ და ჩვენს ორგანიზმში როგორც წეგანო ახსენე იმაზე მეტი ბაქტერია ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია რეალურად მინდა გითხრათ რომ ადამიანის ერთ უჯრედზე მოდის საშუალოდ 20 ბაქტერიული უჯრედი 20 ბაქტერია ანუ და ჩვენ თუ გავიხსენებთ იმ ფაქტს რომ ადამიანის ორგანიზმში არის 1-დან 10 ტრილიონამდე უჯრედი დაახლოებით ეს ყველაფერი 20-ზე რომ გაამრავლოთ ადამიანის ორგანიზმში დაახლოებით 20-დან 200-მდე ტრილიონი ბაქტერია ყოფილა. და ჩვენ რო ახლა ადამიანის ორგანიზმიდან მთლიანად წყალი გავაქროთ და მშრალი მასა ავიღოთ, ამ მშრალი მასის დაახლოებით 10% იქნება ბაქტერიებით. ანუ ახლა დაუშვათ ჩემი ორგანიზმის მშრალი მასა რომ ყოფილიყო 20 კილოგრამი, ამ 20 კილოგრამიდან 2 კილოგრამი არის ბაქტერიები. ალბათ უკვე ხვდებით თუ რამდენ მნიშვნელოვანი და დიდი ნაწილი ყოფილა ჩვენი ორგანიზმისა ბაქტერიები და მოგვიანებით გეტყვით თუ რამდენ ბევრ კარგ თუ ცუდ პროცესში მონაწილეობენ ბაქტერიები და რამდენიერად მრავალფეროვანი გავლენა შეუძლებს ბაქტერიებს იქონიონ ჩვენს ორგანიზმზე და ჩვენს ყოველდღიურ ცხოველქმედებაზე. მოდით ახლა ცოტაოდენი ვისაუბროთ უშუალოდ ბაქტერიის აღნაგობაზე, ბაქტერიის სტრუქტურაზე და შევადაროთ ის ჩვეულებრივ ადამიანის ან ზოგადად ეუკარიოტულ უჯრედს. პირველივე განსხვავება, რაც ალბათ ყველაზე თვალშისაცემია, არის ის ფაქტი, რომ ბაქტერიას არ გააჩნია ბირთვი. თუ ეუკარიოტულ უჯრედებში DNA-მი არის მოთავსებული უჯრედის ბირთვში, ბაქტერიის შემთხვევაში ის პირდაპირ მოთავსებული არის ციტოპლაზმაში. ხანდახან ეს DNA-მ შეიძლება შეკრულიც იყოს, ერთგვარი წრიული ფორმა კონდეს და ახვეული, და ამ DNA-ს ბაქტერიულ DNA-ს სპეციფიკური სახელიც გააჩნია ნუკლეოიდი. როგორც თქვი, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და თვალშისაცემი განსხვავება გარდა ამისა ბაქტერიას არ გააჩნია მთელი რიგი მემბრანული ორგანოები ორგანელებისა მაგალითად მიტოქონდრია და ენდოპლაზმური ბადე
სამაგიეროდ ბაქტერიაში ისევე როგორც ეუკარიოტულ უჯრედში არის დიდი რაოდენობით რიბოსომები იმის გამო რომ ბაქტერიასაც ისევე როგორც ყველა ცოცხალ ორგანიზმს ესაჭიროება ცილები არსებობისთვის იმისათვის რომ დაასინთეზონ სხვადასხვა სტრუქტურული ერთეულები ან შეასრულონ გარკვეული ფუნქცია აგრეთვე ბაქტერიას ყველა საამარა ზოგიერთს გააჩნია შოლტი რომლის მეშვეობითაც გადაადგილდება და ზედაპირზე გააჩნია ასეთი სტრუქტურები წარზიდული ნაწილები რომელსაც ეწოდება პილები აგრეთვე ბაქტერიას არ გააჩნია უჯრედული კედელი და უჯრედული კედელი შეიძლება გააჩნდეს ეუკარიოტებში მცენარეს და სოკოს და როცა ჩვენ საუბრობთ უბირთვო და უჯრედის კედლის გარეშე არსებულ ორგანიზმზე აუცილებელი აქვე ვახსენოთ არქეაც არქეა საკმაოდ გავს ბაქტერიას იმდენად რომ ადრე არქეას ბაქტერიად აიგივებდნენ მას არქებაქტერიას უწოდებდნენ მაგრამ შემდეგ დნმ-ის გაშიფრვის შემდეგ აღმოჩნდა რომ მათ შორის ბაქტერიებს და არქეებს შორის საკმაოდ დიდი განსხვავებაა მაგრამ ნამდვილად იმსახურებს არქეა მაინც ხსენებას ეს საკმაოდ გავს ბაქტერიას და აგრეთვე მასაც გააჩნია ნუკლეოიდი მსგავსად ბაქტერიისა ბაქტერიებს და არქეებს ან ბაქტერიები და არქეები ერთიანდება პროკარიოტების სახელის ქვეშ და სახელსაც რომ დავაკვირდეთ პროკარიოტები ნიშნავს პროკარიონ ანუ კარიონ ნიშნავს ბირთვს და პროკარიონ ნიშნავს ბირთვის წინარე ორგანიზმები ანუ ნაგულისხმებია რომ ესენი შეიქმნა ანუ პროკარიოტები მანამ სანამ ბირთვი წარმოიქმნებოდა ნუ მოკლედ ამაზე რო აღარ ჩაუღრმავდეთ ახლა ვისაუბროთ ბაქტერიების რეპროდუქციაზე ბაქტერიები ბაქტერიული უჯრედები და ზოგადად პროკარიოტები გამრავლდებიან ეუკარიოტებისგან განსხვავებით მათი გამრავლების მექანიზმი ერთ შეხედვით ძალიან გავს მიტოზურ გაყოფას მაგრამ ბოლომდე მიტოზსაც ვერ დავარქმევთ ისინი იყოფიან ბინარული გაყოფით ბინარული გაყოფის დროს ხდება ნუკლეოიდის გაორმაგება შემდეგ ხდება ციტოპლაზმის ორად გაყოფა და საბოლოო ჯამში მიიღება ორი შვილეული ბაქტერია და შემდეგ უკვე ეს ორი შვილეული ბაქტერია საკუთარ რიბოსომებზე იწყებს ცილების სინთეზს და ასინთეზებს უკვე იმ სტრუქტურულ ერთეულებს, რომლებიც ჰქონდა დედისეულ ბაქტერიას, კერძოდ ისინი წარმოქმნიან შოლტებს, წარმოქმნიან პილებს და მოკლედ მიიღება ორი იდენტური შვილეული ბაქტერია. ბაქტერიების სამეფო არის ძალიან მრავალფეროვანი, რეალურად იმაზე უფრო მრავალფეროვანი ვიდრე მთლიანად ერთაღებული ყველა პროკარიოტი და შეიძლება ძალიან საინტერესო დაჭერეს რომ თითქოს ესეთი პრიმიტიული სტრუქტურა რომელიც ბაქტერიას გააჩნია რეალურად უფრო ხელსაყრელია სიცოცხლისთვის და უფრო მეტად გამძლეები არიან და უფრო მეტად მორგებულები სამყაროს ვიდრე ეუკარიოტები მაგალითად დედამიწაზე არსებობს ისეთი ადგილები სადაც ეუკარიოტული სიცოცხლე არ არსებობს მაგრამ პროკარიოტები ზოგადად ბაქტერიები თავისუფლად არსებობენ და აგრეთვე ერთდღეს ну იმედი არ მოხდება მაგრამ დაუშვათ მეტეორი რომ დაეჯახოს დედამიწას შეიძლება განადგურდეს სიცოცხლე მაგრამ ბაქტერიები გადარჩნენ იმიტომ რომ მათ ქონდათ გარკვეული ხელსაყრელი უბრალოდ ისინი მოერგონ ასე ვთქვათ იმ ახალ პირობებს რომლებიც ამ დროს წარმოიქმნება რაც შეეხება მრავალფეროვნებაზე საუბრობდნენ იმდენად მრავალფეროვანია ბაქტერიული სამყარო რომ დღესდღეობით რა ბაქტერიების სახეობების არის ცნობილი მხოლოდ ასე ვთქვათ აისბერგის წვეტია ეს ყველაფერი და ალბათ გაინტერესებთ რა განაპირობებს ბაქტერიებში მრავალფეროვნებას როგორ ხდება დიფერენცირება ბაქტერიების და ახალახალი სახეობების წარმოქმნა ანუ ვარიაციებს როგორ ვიღებთ სხვადასხვა ბაქტერიებისა პირველი არა მაგრამ ერთ-ერთი ასეთი მექანიზმი არის მუტაციები მუტაცია შეიძლება საკმაოდ იშვიათი მოვლენაა მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას რომ ბაქტერიები ძალიან ჩქარა იყოფიან და რეალურად შეიძლება თქვათ რომ ლოგარითმულად ანუ ორის ხარისხით გეომეტრიული პროგრესიით თუ რა ვიცი ძალიან ჩქარა იყოფიან 1-დან თუ მიიღება 2-დან მიიღება 4-დან ძალიან მალე და ძალიან ცირე დროში ხდება ბაქტერიების გამრავლება შესაბამისად მუტაცია რომ ხდებოდეს ყოველ 1000 გაყოფაში ერთხელ საბოლოოში მივიღებთ თურმე არც ისე ცირე რაოდენობის მუტანტი ბაქტერია შეიძლება წარმოიქმნას ანუ მუტაცია ყოფილა ერთ-ერთი ასეთი მექანიზმი მეორე მექანიზმი მინდა გითხრათ ბაქტერიებს გააჩნიათ ინფორმაციის მიმოცვლის ერთ-ერთი მეთოდი, რომელსაც ფლად ბოლომდე სქესობრივ გამრავლებას ვერ უწოდებთ, მაგრამ რაღაც პატარა პარალელის გავლება შეიძლება. ორი ბაქტერია შეიძლება ერთმანეთს დაუახლოვდეს და აი პილები ვახსენებ ზემოთ და ეს ორი პილა, ამ პილების მეშვეობით შეიძლება ისინი დაუკავშირდნენ ერთმანეთს და წარმოქმნენ პატარა ხიდაკი და გარკვეული ესეთი მილაკი ერთმანეთს შორის, ანუ ისინი დაუკავშირდნენ ერთმანეთს ციტოპლაზმებით და მოახდინონ ინფორმაციის მიმოცვლა. ძალიან ბევრ ბაქტერიას გარდა
ნუკლეოიდისა გააჩნია ცირკულარული ან წრიული დნმ-ის ფრაგმენტი, რომელსაც პლაზმიდა ეწოდება, ან პლაზმიდი, და შეიძლება აი ამ ერთ ბაქტერიას, აქ მარცხნივ რომელიც გვიხატია, ქონდეს R პლაზმიდი, და ეს R პლაზმიდი არის სწორედ ის პლაზმიდი, რომელიც მას რეზისტენტობას ანიჭებს ანტიბიოტიკებისადმი, ანუ R რეზისტენტობიდან მოდის, და ამ ბაქტერიამ აღმოაჩინოს, რომ თურმე მეორე მეზობელ ბაქტერიას არ გააჩნია R პლაზმიდი, ანუ მას არ აქვს რეზისტენტობა გარკვეული ანტიბიოტიკის მიმართ, და მან გადაწყვიტეს, რომ ასე ვთქვათ, დაეხმაროს ამ ბაქტერიას, შესაბამისთვის გააორმაგებს ამ პლაზმიდს, და ამ წილების მიერ წარმოქმნილი კავშირის მეშვეობით პლაზმიდი გადაიტანება მეორე ბაქტერიაში და შესაბამისად მიიღება ახალი ფორმა ბაქტერიის, ანუ ის ბაქტერი, რომელიც არ იყო რეზისტენტული გარკვეული ანტიბიოტიკისადმი, გახდება რეზისტენტული, იმიტომ რომ შეიძენს ახალ გენეტიკურ მასალას, ანუ მიიღება რაღაც ვარიაცია ბაქტერიის. აგრეთვე არსებობენ ტრანსპოზონები, და ტრანსპოზონი ეწოდება დნმ-ის პატარა ფრაგმენტს, რომელსაც ტრანსპოზიციის უნარი გააჩნია, ანუ შეუძლია გადასვლა ერთი ორგანიზმიდან მეორეში, ერთი ბაქტერიდან მეორეზე, და ამ ტრანსპოზონის გაცვლაც, გადასვლა ერთი ბაქტერიდან მეორეზეც არის ინფორმაციის მიმოცვლის და შემდეგ, ასე ვთქვათ, ვარიაციის, ბაქტერიული ვარიაციის წარმოქმნის ერთ-ერთი მეთოდი, და აი ბაქტერიებს შორის ინფორმაციის ასეთი მიმოცვლის მეთოდს ეწოდება კონიუგაცია. არაერთხელ ვახსენე ამ ვიდეოში ანტიბიოტიკები და მოდით ბარემ ვისაუბროთ, თუ რა არის ეს ანტიბიოტიკი. დარწმუნებული ვარ, რომ არაერთხელ გაგიგიათ ანტიბიოტიკი და არაერთხელ დაგილევიათ კიდეც, მაგრამ შეიძლება ბოლომდე არც ცოდეთ, თუ რა არის ეს ანტიბიოტიკი. ანტიბიოტიკები, მე თუ მკითხავთ, საკმაოდ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, თუ ყველაზე მნიშვნელოვანი არა, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი აღმოჩენა მთლიან მედიცინაში, და ანტიბიოტიკების აღმოჩენა უკავშირდება ალექსანდერ ფლემინგს, და მინდა ვიცოდეთ ამ ადამიანის სახელი და არ დაუკარგოთ ის დიდი ღვაწლი. ალექსანდერ ფლემინგი შეისწავლა ბაქტერიებს, და ის ერთ დღეს პეტრის თასზე აკვირდებოდა რომელიღაც ბაქტერიებს, თუ არ ვსვდები, სტაფილოკოკებს, უცოდ არ მახსოვს, და აქ იყო საკვები გარემო, როგორც მოგეხსენებათ, საკვები ნიადაგებს წარმოქმნენ ხელოვნურად იმისათვის, რომ კულტივირება მოახდინონ ბაქტერიებისა, და მან ასე გაამრავლა, მოთესა რაღაც გარკვეული სახეობა ბაქტერიისა. და რაღაც მომენტში ალექსანდერ ფლემინგმა აღმოაჩინა, რომ ბაქტერიული კულტურის, ამ პეტრის თასის, პეტრის ფინჯანის შუაში გაჩნდა რაღაც სოკო. და ამ სოკოსა და ბაქტერიულ კულტურას შორის იყო ცარიელი შუალედი, ასე ვთქვათ, ერთი პატარა სივრცე, სადაც ვეღარ ხდებოდა ბაქტერიების წარმოქმნა. ანუ რეალურად ეს სოკო გამოიმუშავებდა ისეთ ნივთიერებას, რომელიც კლავდა ბაქტერიას და არაზრდა საშუალებას, რომ გამრავლებული იყო მის ირგვლივ. ფლემინგმა გამოიკვლია და აღმოაჩინა ცალკე ამოთესა რეალურად ეს სოკო, და აღმოჩნდა, რომ ეს ყოფილა პენიცილიუმი, ეს არის სოკოს ნაირსახეობა, და სწორედ ამ პენიცილიუმის აღმოჩენას და აი ამ მოვლენის შემჩნევას უკავშირდება პირველი ანტიბიოტიკის, პენიცილინის აღმოჩენა და შექმნა. და ეს იყო საკმაოდ დიდი აღმოჩენა იმ დროისთვის, ეს დაახლოებით 1920-იან წლებზე არის საუბარი, და პრინციპში პენიცილინის ფორმები დღესაც აქტიურად გამოიყენება, იგივე მაგალითად სიფილისის ან მრავალი სხვა ბაქტერიული ინფექციის სამკურნალოდ. დღესდღეობით, რა თქმა უნდა, პენიცილინი არის ერთადერთი ანტიბიოტიკი, მაგრამ იმ დროისთვის ეს იყო საკმაოდ სერიოზული აღმოჩენა. და იმ პერიოდში, თუ სიტყვაზე ცეცხლსასროლი ჭრილობები, ან საკმაოდ ხშირი იყო ცეცხლსასროლი ჭრილობები, თუ იმ დროს გარდა იმისა, რომ ჭრილობაზე უფრო დიდი, უფრო საშიში იყო ბაქტერიული ინფექცია, რომელიც თან მოყვებოდა ამ ჭრილობას, იმ პერიოდში, ამ პენიცილინის აღმოჩენის შემდეგ, როგორც ყველაზე ცოტა ბაქტერიული ინფექციაზე მაინც აღარ ექნებოდათ სადარდებელი, რომ სწორედ ბაქტერიული ინფექცია და არა ცეცხლსასროლი ჭრილობა გახდებოდა ადამიანის დაღუპვის მიზეზი. და ახლა რატომ გითხარით კიდევ ეს, ანტიბიოტიკებზე მინდა დავამატო, რომ მინდა კაცრად დაიმახსოვროთ, რომ ანტიბიოტიკი კლავს მხოლოდ ბაქტერიას, და დღესდღეობით საკმაოდ გავრცელებულია სტერეოტიპი, რომ სწორედ თუ ყელი აქტივდება ან თუ სიცხე გაქვს, აუცილებლად ანტიბიოტიკი უნდა მიიღო. რადგან ანტიბიოტიკი მხოლოდ ბაქტერიას კლავს, და რეალურად თუ თქვენ გაქვთ ვირუსული ინფექცია და თქვენს ორგანიზმში არ არის რეალურად პათოგენური ბაქტერია, რომელსაც გამოიწვია ეს დაავადება, ანტიბიოტიკი მაინც გაანადგურებს ბაქტერიას, მაგრამ ალბათ თქვენ თვითონ უკვე მიხვდით, რომ ის დაარტყავს უკვე კარგ ბაქტერიას, და კარგი ბაქტერიები ყველაზე დიდი რაოდენობით ჩვენს ორგანიზმში არის ნაწლავები, და შესაბამისად ნაწლავში არსებულ ბაქტერიებს, როდესაც გაანადგურებს ანტიბიოტიკი, საჭმლის მონელების ფუნქცია დაირღვევა, ალბათ გაგიგიათ დისბაქტერიოზი, ასეთი დაავადება. დისბაქტერიოზი სწორედ
სასარგებლო ბაქტერიული ფლორის განადგურების შედეგად ვითარდება და სწორედ საჭვლის მომნელებელი ფუნქციის დაარღვევა მაგიტომაც არის სიმპტომი ამ დაავადებისა, რომ ნაწლავებში არის ბაქტერიები და ნაწლავებში მონაწილეობენ მონელების პროცესში. მოკლედ იმედი მაქვს ამ ვიდეოს მე უფრო გაგებით მოეკიდებით დამოკიდებულება ზოგად ბაქტერიებისადმი და ანტიბიოტიკებისადმი. ვიდეოს დასაწყისში გონი ვახსენე ის ფაქტი, რომ ბაქტერიები ძალიან დიდი რაოდენობით არიან ჩვენს ორგანიზმში და საკმაოდ მრავალმხრივი გავლენა შეიძლება ჰქონდეს ჩვენს არამხოლოდ საჭვლის მომნელებელ სისტემაზე, არამედ შეიძლება კოგნიტურ ფუნქციებზეც კი იქონიონ გავლენა. იგივე მაგალითად სიფილისმა, ლაიმის დაავადებამ შეიძლება კოგნიტური ფუნქციის დარღვევა გამოიწვიონ. იგივე არის შემთხვევა, რომ სიფილისმა შეიძლება უკვე ნერვული სიმპტომატიკას გამოავლინოს და გამოიწვიოს დეპრესია და მთელი რიგი სიმპტომებისა. მოკლედ, ბევრი რო აღარ გავაგრძელო, ბაქტერიები ასე ცალსახად სტერეოტიპულად ცუდი ნამდვილად არ არის. იმაზე მეტია ბაქტერია ჩვენს ორგანიზმში, ვიდრე ეს ერთი შეხედვით წარმოგვიდგენია და იმაზე მეტი გავლენა აქვს ბაქტერიას ჩვენს ცხოვრებაზე, ვიდრე ჩვენ ერთი შეხედვით გვქონია.